გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. პენტაგონმა ისრაელს ირანის ბირთვულ ობიექტებზე თავდასხმის გეგმა გადასცა. ამის შესახებ ამერიკულ დიპლომატიურ წყაროზე დაყრდნობით ისრაელის გაზეთი ჰარეცი იუწყება. გამოცემის თანახმად აღნიშნული დოკუმენტი ისრაელის პრემიერ-მინისტრის უსაფრთხოების საკითხებში პრეზიდენტ ობამას მრჩეველმა ორი კვირის წინ იერუსალიმში საიდუმლო ვიზიტისას გადასცა. გეგმა იმ შემთხვევაში ამოქმედება, თუ თეირანის ბირთვული პროგრამის შეჩერება დიპლომატიური გზით ვერ მოხერხდება, წერს გაზეთი. რამდენიმე დღეში იერუსალიმში პენტაგონის ხელმძღვანელი ლეონ პანეტა ჩავა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის რესპუბლიკელი კანდიდატი მით რომნი ისრაელის პრეზიდენტ შიმონ პერესს შეხვდა. მთავარი საკითხი ირანის ბირთვული პროგრამა იყო. რომნის შეხვდა პრემიერ ნეთანიაჰუსაც, რომნის მრჩეველმა უსაფრთხოების საკითხებში ჟურნალისტებს განუცხადა, რომ თუ ისრაელი ირანის ბირთვული პროგრამის შესაჩერებლად სამხედრო მოქმედებებს აიწყებს, მით რომნი ისრაელს დაუჭერს მხარს. თელი მსოფლიოს სურვილის წინააღმდეგ ირანი ბირთვულ იარაღს ქმნის, რაც ჩვენს ქვეყნების უსაფრთხოებას ემუქრება. მათი აზრით, ამერიკა დიდი სატანაა, ხოლო ისრაელი პატარა სატანა. ირანი ისრაელის განადგურებითას იმუქრება, ვფიქრობ. თელი მსოფლიო სერიოზულად უნდა მოეკიდოს ამ საკითხს. ჩვენ ძალიან წუხართ ირანის ბირთვული შესაძლებლობების განვითარებით. მიუღებელია, რომ ირანი ბირთვული იარაღის მფლობელი გახდეს. საფრთხე, რომელიც ემუქრება ისრაელს, რეგიონსა და მთლიანად მთელ მსოფლიოსთვის მიუღებელია. გადამწყვეტი ბრძოლა ალეპოში, სირიის ყველაზე ხალხმრავალი ქალაქიდან მოსახლეობის ევაკუაცია მიმდინარეობს. სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის შეერაღებული დაპირისპირება გრძელდება. ბაშარ ასადის პოზიციებს ართმობს. სირიის სამთავრობო ძალები უკვე ერთი კვირა ალეპოს უტევენ საბრძოლო მოქმედებებში. მძიმე არტილერია და ავიაცია აჩართულებს. ქალაქის რამდენიმე უბანს კვლავ მეამბოხეები აკონტროლებენ. პარალელურად სირიის ოპოზიცია საზღვარგარეთის ქვეყნებს მისი მხარდამჭერებისთვის იარაღის მიწოდებას სთხოვს. ტაჯიკეთის მთიანი-ბადაშხანის ოლქში მეამბოხეები იარაღს აბარებენ. ამის შესახებ ინფორმაცია სააგენტო ინტერფაქსი ტაჯიკეთის სამთავრობო წყაროზე დაყრდნობით არცელებს. გავრცელებული ინფორმაციით, მთიან რეგიონში გასულმა ღამემ მშვიდობიანად ჩაიარა. ოპოზიციის ყოფილ ოთხ საველე მეთაურზე კი ძებნაა გამოცხადებული. პროკურატურამ მათ წინააღმდეგ საქმე აღძრა. უკანონო შეერაღებული დაჯგუფებების წინააღმდეგ ტაჯიკეთის მთავრობამ მთიან რეგიონში რამდენიმე დღის წინ ფართომასშტაბიანი სპეცოპერაცია დაიწყო. რუმინეთში რეფერენდუმი მიმდინარეობს. ქვეყნის მოსახლეობამ პრეზიდენტის იმპიჩმენტს უნდა უღაროს. კენჭი ტრაიან ბასესკუს უფლებამოსილება პარლამენტმა უკვე შეუჩერა. პრეზიდენტის გადადგომის ინიციატივით პრემიერ-მინისტრი და მისი გუნდი გამოვიდა. ბასესკუს უფლებამოსილების გადამეტებას და კორუფციაში ადანაშაულებენ. ბასესკუს შესაძლოა იმპიჩმენტს გადაურჩეს, თუ ამომრჩეველთა აქტივობა 50%-ზე ნაკლები იქნება. ოპოზიცია რეფერენდუმს ბოიკოტს უცხადებს. სოციოლოგიური გამოკითხვებით პრეზიდენტის გადადგომას მოსახლეობის 65% უჭერს მხარს. გერმანელებს ევრო არ სურთ. სოციოლოგიური გამოკითხვის მიხედვით მოსახლეობის 51% დარწმუნებულია, რომ ევროს გარეშე უკეთით ცხოვრებს, 29% კი საპირისპიროს ფიქრობს. გერმანელებს არც ბერძნების ევროკავშირში დარჩენა სურთ. გამოკითხულთა 71% საბერძნეთის ევროზონიდან გასვლის მომხრია. გერმანიის ეკონომიკის მინისტრი ფილიპ როესლერი ეჭვობს, რომ ათენის შეძლებს დაპირებული რეფორმების განხორციელებას. გერმანიის სავაჭრო პალატის თავმჯდომარე კი აცხადებს, რომ საჭიროა დამთავრდეს ყოველდღიური დისკუსია იმის შესახებ, უნდა დატოვოს თუ არა საბერძნეთის ძეთმა ევროზონა. ანტიბირთვული საპროტესტო აქცია ტოკიოში. ათასობით ადამიანი ორი ბირთვული ელექტროსადგურის ამუშავებას აპროტესტებს. ბირთვულ ელექტროენერგიაზე ქვეყნის ელექტრომომარაგების 30% მოდის. შაშანდელი დამანგრეველი მიწისძვრისა და ცუნამის შემდეგ პროფილაქტიკის მიზნით იაპონიაში არსებული 50 ატომური ელექტროსადგური დაიხურა. მათი ხელახლა ამუშავება ახლა ეტაპობრივად ხდება. ტოკიოში პარლამენტის შენობასთან მასშტაბური ანტიბირთვული აქცია იმართება. 100,000-მდე ადამიანი ოის ბირთვულ ელექტროსადგურზე ორი ბირთვული რეაქტორის ამუშავებას აპროტესტებს. ორივე რეაქტორი შარშან ფუკუშიმაზე მომხდარი ავარიის შემდეგ პროფილაქტიკის მიზნით დახურული იყო. იაპონიის ხელისუფლება ქვეყანაში არსებული 50 ატომური ელექტროსადგურის ეტაპობრივად ამუშავებას გეგმავს, რასაც მოსახლეობის დიდი ნაწილი ეწინააღმდეგება. დემონსტრანტებს ოპოზიციური და მართველი პარტიიდან დეპუტატებიც შეუერთდნენ. აქიმისთვის მოვედი, რომ ამ ხალხის ანტიბირთვულ პროტესტ შევუერთე. როგორც პარლამენტის წევრს, მსურს ბირთვული ენერგიის წინააღმდეგ ვიბრძოლო.
ანტიბირთვული საპროტესტო ტალღა იაპონიაში პირველად 29 მარტს აგორდა. მას შემდეგ დემონსტრანტების რაოდენობა თითქმის გაათმაგდა. ყოველ პარასკევს აქცია პრემიერ-მინისტრის ოფისთან იმართება. ამჯერად კი დემონსტრაციის ეპიცენტრი საკანონმდებლო ორგანო გახდა. დემონსტრანტები ხელისუფლებას მოუწოდებენ საბოლოოდ თქვას უარი ატომურ ენერგიაზე. ქვეყანას, რომელსაც გამოცდილი აქვს ჰიროსიმასა და ნაგასაკის ტრაგედია და ახლახან ფუკუშიმას უბედურობა გადაიტანა, ისევ ბირთვულ ენერგიას ირჩევს. ბირთვული ენერგია საჭიროა, მაგრამ იმის გათვალისწინებით, რაც იაპონიამ გადაიტანა, ჩვენი სათქმელი უნდა იყოს ის, რომ ბირთვული ენერგია საერთოდ არ არის საჭირო. ბირთვულ ელექტროენერგიაზე იაპონიის ელექტრომომარაგების 30% მოდის. ჰონგ-კონგში 10,000-ობით მშობელი სასკოლო პროგრამას აპროტესტებს. მათი აზრით, კომუნისტური პარტიის განდიდებით მოსავლების იდეოლოგიურ დამუშავებას ცდილობენ. უკმაყოფილება მთავრობის მიერ გამოცემულმა წიგნებმა გამოიწვია, რის მიხედვითაც კომუნიზმი უნიკალური პოლიტიკური წყობაა და ჩინეთში საზოგადოება და ეკონომიკა ყვავის. წიგნში ასევე ნახსენებია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები კაპიტალისტური სისტემა საზიანოა ადამიანისთვის. ბავშვებმა პროტესტის დროს წიგნებიდან ფურცლები ამოხიეს, ოფიციალური პირები პროპაგანდას უარყოფენ. მათი განცხადებით, წიგნი უბრალოდ დამხმარე სახელმძღვანელოა. ჩვენ არ გვინდა, რომ ჩვენმა ბავშვებმა ასეთი სახის ინფორმაცია მიიღონ. განსაკუთრებით დაწყების სკოლაში ბავშვები სუფთა ფურცლებივით არიან და ფიქრობენ, რომ რასაც მასწავლებელი ეუბნებათ, ყველაფერი მართალია. ასე რომ მათზე იდეოლოგიური ზეგავლენა ადვილია. ჩრდილოეთ კორეაში კი წყალდიდობას ებრძვიან. ბოლო მონაცემებით სტიქიას 88 ადამიანი შეეწირა, 30-ზე მეტი კი დაშავდა. წყალდიდობა ტაიფუნმა და ერთკვირიანმა ძლიერმა წვიმამ გამოიწვია. განადგურებულია 1,000-ობით საცხოვრებელი სახლი, 63,000 ადამიანი სახლგარის გარეშეა დარჩენილი. დაიტბორა 660-მდე ქარხანა და 300-ზე მეტი საჯარო დაწესებულება. ყველაზე მეტად ქვეყნის დასავლეთი რეგიონი დაზარალდა. ქვეყანაში არსებული მაღალი ინფლაციის და საკვების ნაკლებობის ფონზე სტიქიამ ჩრდილოეთ კორეის ეკონომიკას დიდი დარტყმა მიაყენა.